გიყვართ სწავლა? არა, ეგ უფრო არა. ეგ არის გულწრფელი. ვინც ამბობს, რომ სწავლა არ მიყვარს, ეგ არის გულწრფელი. ხო, გააჩნია რასაგანი, მაგრამ ზოგადად ადამიანს უფრო გართობა უყვარს, ვიდრე წიგნთან ჯდომა, მაგრამ მარტო გართობით საქმე არ გამოდის, ხო მართალია? მარტო გართობით არ გამოვა საქმე. ჩვენ თუ ჩვენი ისტორია არ გვეცოდინება, მარტო გართობით არ გამოვა საქმე. ჩვენი ენა თუ არ გვეცოდინება, ჩვენი რწმენა თუ არ გვეცოდინება. მარტო რა თქმა უნდა, თამაში თავის დროზე კარგია და აუცილებელიც არის ბავშვისთვის თამაში, გართობა, კარგი, აუცილებელია, მაგრამ ეგ ყველაფერი თავის დროზე, ესე იგი. ყველაფერს თავისი დრო აქვს. აი მაგალითად მე ესე ვიყავი ხოლმე, რომ ეხლა დიდად რო გითხრათ, დიდი მითის სწავლით გამოვირჩეოდი მეთქი მოგატყუებთ, არ ვიქნები გულწრფელი, მაგრამ რისი თქმა მინდა, იცით, აი, როდესაც გაკვეთილები მომზადებული მქონდა ხოლმე და ეზოში ჩავდიოდი სათამაშოდ, უფრო არხეინად ვიყავი, უფრო ესე იგი არაფერი არ მაწუხებდა. უფრო თამამად თამაშობდი, არაფერი არ მაბრკოლებდა, ესე იგი. მაგრამ როცა გაკვეთილები მოსამზადებელი იყო და ამ დროს ჩავდიოდი სათამაშოდ, მაინც გულში რაღაც ხინჯად მქონდა, რომ ესე იგი ჩემი საქმე ვერ შევასრულე და თითქოს აი რომ გაიპარები სადღაც ეგრე ვიყავ. მაგრამ გაკვეთილი თუ მომზადებული იყო, მაშინ უფრო მსუბუქად თამაშობდი და უფრო კარგად ვიყავ. შეიძლება თქვენც ეგრე ხართ. არა. საგმა არა. საგმა კია. კაცია და გუნება. ზოგი ისეა, ზოგი ასე. ასეთი რამ არის ნათქვამი. აბა ერთი ქართული ანდაზა არის. უსწავლელი ქვაზე დაჯდა. მე როგორ ქვას დაემატაო, ხო მართალი? ქვაზე გინდა ქვადებულა და გინდა უსწავლელი. ეგრე არ არის. აი მაგალითად უღრან ტყეში რო აღმოჩნდა ღამით და შორს დაინახო ქოხი. როგორი გინდა ეს ქოხი იყოს, ჩაბნელებული თუ განათებული? რატომ? იმიტომ რომ ვიღაც არის, ესე იგი ღვიძავთ. გესმით, ღვიძავთ და ახლა ხელა სიხარულია, რომ შენ ვიღაც დაგხვდება. იმ ჩაბნელებულ ქოხში აბა ვინ დაგხვდება? შენ თავი გაგჭირებია და არ გიჩვენია, რომ იქ განათებული ქოხი დაგხვდეს. რო შეხარ, იცი რომ სითბო იქნება. ვიღაცა ჩაის შემოგთავაზებს, დაგალევინებს. ჩაბნელებულ ქოხში არაფერი არ იქნება. აი ესეთივე არის განათლებული ადამიანი. თავისი სამშობლოსთვის, თავისი მეგობრისთვის, ადამიანისთვის განათლებულ ადამიანთან ადამიანი ბევრ ნუგეშს იპოვის. მაგრამ ახლა შეხედეთ, დაუშვათ და ესე იგი მეგობრისთვის დიდი სიმდიდრეა განათლებული ადამიანი და მტრისთვის კიდე სახიფათო ამბავი. დაუშვათ ადამიანი მიდის რაღაცის გასაქურდად, იგივე იმ ტყეში, იმ ქოხთან. რა ურჩევნია? განათებული თუ ჩაბნელებული? ჩაბნელებული ურჩევნია. განათებული ნიშნავს, რომ ესე იგი ამად ღვიძავთ, სახლში არიან და მე იქ ვერაფერს ვერ გავაწყობ. გესმით? ჩვენ თუ გყავს მეგობარი განათლებული, ეს ჩვენთვის დიდი ნუგეშია, მაგრამ თუ ვინმე სამტროთ მოდის, ჩვენი მეგობარი მისთვის საფრთხეა. გესმის, რომ ის დაგვიცავს ჩვენ თავისი განათლებით. ოღონდ განათლება და სწავლა ერთი და იგივე არ არის. შეიძლება ადამიანი ნასწავლი იყოს, მაგრამ არა განათლებული. გესმით? აი მაგალითად, შეიძლება ადამიანმა ბევრი რამ იცოდეს, მაგრამ
აი ამ ბევრ რამეს რაც მან იცის თავის მოყვას არ მოახმარდეს საკეთილდღეოდ და თუ არ მოახმარს თავის მოყვას საკეთილდღეოდ არა თუ ამით ვინმე სიკეთეს არ გაუკეთებს ეგეთი ცოდნა არ ვარ ანუ მარტო ის რომ იცი ეგ არ ნიშნავს რომ აი მაგალითისთვის ვიტყვი დავუშვათ შეიძლება ადამიანმა იცის ძალიან სწრაფი სირბილი ისწავლა სირბილი მაგრამ ეს სირბილი თუ გამოიყენა იმისთვის რომ ვიღაცას გაეკიდა და ესე იგი ქაესროლა ეგ არ ვარ მაგრამ თუ ვიღაც გაჭირებულის დასახმარებლად გამოიყენა ეგ კარგია გააჩნია რაში გამოიყენებს